ჩატარდა თათბირი და სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებდა მას. სად ჩატარდა? გუშინ ჩატარდა პოლიციაში თათბირი და უთქვამთ რომ ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, ათა ხელი შეუშალოთ მათ გასვლას ფოტიდან. და ნუ რასახის ხელშესლა. ეხლა რასახით აპირებენ ამას? ეს არ არის ჩემთვის ცნობილი. მაგრამ აპირებენ, ეს არის ფაქტი. ითქვა თათბირზე და ამაზე იყო ძალიან ისეთი მკაცრი საუბარი.